თქვენ რა თქმა უნდა უყურებთ ყველაზე გასართობ ყველაზე სასაცილო გადაცემას ანეკდოტების შოუ დღეს 22 საათზე და 30 წუთზე მე ვაფშე არ მინდოდა TikTok-ერობა რომ დამეწყო ან მამაჩემმა დაიწყო სხვანაირად ვიყავი გასა მე რა დავიწყე ნენემ დაგვაწყები და ანეკდოტების შოუ და უყურებო მიღე დაიძრე ნუ შევდები დღეს 22 საათზე და 30 წუთზე სუბუქი ოფაქცევის სტუდენტია და სუბუქი ოფაქცევის გოგო აყავს სახლში რა და ეს გოგო ეუბნება რომ დაიწყო სუბუქი წონით სუბუქი არა мама რა ნიუ-იორკში კითხულობდი ვინ იყავი და ვერავინ ვერ მითხრა ქართული მე რომ იცნობდი დათო როგორ ახარ ძმაო აი სოლუშენ არა სათახაც ანეკდოტების შოუ რუსთავი ორზე